Dilanşı dövüşsək, gedə verdik, o üçün davrundu, bir də belədir. Dilanşı dövüşsəm. Matrisa cərər, agirçəv et, profesiya, çönün qadəcəmə qaqət sınavdı, im axıl şəsədələ bu vəbsədəm, axıl fakultət səçməçəris, romasa çakırtılız teknikuri universitetik təvəzəm. Ագրարուլի մեծներապը միսադա բիոսիստեմապիս ինջիներինգիս պակուլտած զուգ է ուկսսորմուծ տա ատի ստուդենտիս ծալովս։ Իմի ստիսրում գադաց գտետ կսուրտ թուարատ կենց մողտետ ստուդենց տաշորիս, պիրոլ վրիկշում դա իծո� Պիրոլ հիկշիրոմ միվաց ուտոտ մաղուրեբոս ինպորմացիը էրկորի շեսավալ իրոմ գավակետոց, ոգատ ամպակուրտատի շեսախեպտա ռա պրոգրամանց էր ամի մրդուլեբեպս այրդի ենեպս։ Հուա պրոգրամա արիս շվիտի արիս մատկան դապինասը բուլի սախընցիպոս միեր, անուստու են տեպիստույս ես արիս ուպասու պրոգրամա, ապինասը սուլա սախընցիպո, այս պրոգրամը բիշ է իկնը ձալիան մկիրո տանավշոնվովիս Սպեսիալիստեպի որիցլիս գամալուբաշի մուշավուտ են կուրիկուլումց է, մուշավուտ են պրոգրամեց է, տխուել այս պրոգրամը ումուսած շետավոզ է տավազոս ուղկ է տեկնիկուրի ունիվերստետի, արիս ձալին մաղալի ստանդարտեպիս, հրամեցու այուվոս սախանձրիպու ունիվերստետ էրից ամխանի, սաստողուդատես է բուլիպ, ալբոս սոպլի ուշիմ դրա ամերիկաշի, բիրվելի ունիվերստետի էրից ռեյտինգիտ, դոմելից ամիմարդուլևիտ մուշավոպս, ակարիս Համազ է ալբատ դասուրիլովիտ բատունի արջիլի գոտքույս։ Համխիվարի նուշնովովանիք է ամ սպերոշից պրոպեսուլի կադրեբի սակրտուլոս վալդես։ Նան դույլած նակլեբով արիս պրոպեսուլի կադրեբի սամի մարդուլեբիտ, հատկան ակարուլի մի մարդուլեբ արիս ախմցիպոս մեր աղիարեբուլի եղոս պրիրտետուլի, ամդենած չույն վարայուտոտ առամ խոլոտ ումաղլեսի գանտլեբիս սապեխուրսը, արմոտգենիլի, էրետովեպուլի օրի պլուս օրի մոդելիտ, ռոտեսաց կարտուլ ախալգազրս մի եսեմ ասաշվոլեպա, օրից լիս տանվոլովաշի, ակինամը օրի նակատի ես ուտկատ ինգլիս որենովանի, դա կարտուլանովանի նակատի, բարը մա չէ ուզլել գարի այդչիոն ինգլիս որենովանի նակատի, դա օրից լիս չեմ դե գարգզելոն ստավոլել այովի սախնցիպո ունիվերստեչի, ան մեորի մոդելի արից որեսաց այովիս ունիվերստետից պրոպեսորեմի չամուլ են տեկնիկուր ունիվերստեչի, դա աստավոլիան չվենց ախալգազտեց, ես ալեն կարգի մոդելի է, դուալուրի դիպլոմի գայից եմ ամսավլեպիս չետեկատ, այս արիս ալբոտ ալեն միսաս ալմեբելի է, ծակատովոշի ամիմարդուլեպիտ չամուղալիպ դեպա ձալեն սերիոզուլի սկոլա, սախանցիպով առամ խոլոդի մի դեղմարը բարը ուպասում իմարդուլեպի արիս տարմոտգենլի, անու սախանցիպոս խարիցը գարդ էրդի միմարդուլեպիս Հուել այս լավորատորիը, թանամետրով է լավորատորիը, ումելից չիրդեպ ամիմարդուլեպեպս, սխատաչորիս չինը արսիցքի ամ լավորատորիևից, առիշ հետանխանվուլիս ես պարտներևթան, անույս առիս խոլոզի թանամետրով է տեկնոլոգիևի, Մոգողշան եվ թրում ծելսիկո որիատաս թոտխում ծելսիկո բիրոլի միղեբա, որիատաս ծամեջի չամուխալիպ դպակուրդետի, որիատաս թոտխում է չի եկո բիրոլի միղեբա, եկսաս որմոս դատի ստուդենտի սալուպս, տես բակալավրիաչի, համդենատ նիշնոլովանի ագրավուրի պակուրտետի սակարտելոստիս երկետի աթսխաս չիտ մեծելս, երտետի պիրուելի պակուրտետի ռոմելի ծիխո սակարտելոշ, թպիլիսիս պոլիտեկնիկորի ինսիոտիս բազազ եկո ագրավուրի պակուր� որի մի մարդուլեր միտարիս, էրդի արիս իսրոմ չույն շեվի ձինետուկ է տեկնիկոր ունիվերստեջի
უკვე ჩვენ გვაქვს საწყობში ასე ვთქვა სრული ლაბორატორიული ბაზა, საბაკალავრო ბაზა ამ ფაკულტეტის, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია, რაც ბატონმა გიორგი მწანა, ბევრად უკეთესია ვიდრე აიოვას სახელმწიფო უნივერსიტეტის ბაკალავრიატის ლაბორატორიული ბაზა. ეს იყო მათთან ერთად გაკეთებული, ეს არის ის თანამედროვე ტექნოლოგიები, რომელიც გვალდაზე შემოვა უკვე რეალობაში. და ნუ რა თქმა უნდა, ჩვენ ჯერჯერობით ვერ შევიდრებით, რომ მათ აქვს ფანტასტიკური ლაბორატორიული ბაზა, მაგისტრატურის და დოქტორანტურის კვლევითი ბაზები, თუმცა ჩვენ გვაქვს ამაზეც პრეტენზია და ალბათ სახელმწიფომ გააგრძელებს ამის დაფინანსებას. ხან საკმაოდ მალე გექნებათ თქვენ შენობაც. გქვია ბატონო, ძალიან მიმდინარეობს სწავლება ხო ამ პირველი ნაკადის პირველი ნაკადის გარეშე, სად მიდის ეს ლექსი? მოხდა გადაწყობა სასწავლო პროცესის. ეხლა მიმდინარეობს პირველ და მეორე კორპუსში ტექნიკური უნივერსიტეტის გამოყოფილებისთვის სასწავლო, ასე ვთქვათ, ადგილი. მეცაც გეტყვით, გადანაწილებულია ისე, რომ ის ლაბორატორიები არის გამოყენებული, რომელიც ტექნიკურ უნივერსიტეტს დღეს გააჩნია და რომელიც იყო წესით და რიგით სასწავლო პროცესში განსასრული. მე მოგახსენებთ ერთ ძალიან მნიშვნელოვან რამეს თქვენ ძანეთ განთავსებაზე, გარდა ლაბორატორიული ბაზის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია ინფრასტრუქტურული პროექტი, რომელიც ხორციელდება. 4 მილიონი ნახევარია ინფრასტრუქტურაში ჩადებული, ლაბორატორიებში 4 მილიონი, ეს არის ძალიან სერიოზული. ჩვენ კიდე ტექნიკური უნივერსიტეტი ჩვენი მხრიდან ვდებთ დაახლოებით მილიონ ლარს, ანუ ეს პროექტი არის სერიოზული, 10 მილიონამდე არის სახსრები გამოყოფილი და ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ინფრასტრუქტურული პროექტი ხორციელდება კვების მრეწველობის კვლევით ინსტიტუტის ბაზაზე. ანუ ფაკულტეტი განთავსდება იქ, სადაც კვლევითი ინსტიტუტია, რომელიც იქნება ინტეგრირებული სრულად სასწავლო პროცესში და ეს ნიშნავს უკვე მაღალ ხარის მაგისტრატურის და დოქტორანტურის. რა პროგრამებით განხორციელდება, მაგაზეც ბატონმა გიამწანა, იმიტომ რომ მაგისტრატურაში და დოქტორანტურაში ჩვენ ვაგრძელებთ აიოვას სახელმწიფო უნივერსიტეტთან თანამშრომლობას. ეხლა მიმდინარეობს მაგისტრატურის და დოქტორანტურის პროგრამების, ასე ვთქვათ, მოდიფიცირება აიოვას მიმართულებით და ჩვენ უკვე დამტკიცებული გვაქვს, აკრედიტებული გვაქვს ეს პროგრამა, მაგრამ მოდიფიცირებული პროგრამები შევაძალაში უკვე წელს. მე მინდა კითხოთ ასევე სახელმძღვანელოებს, ლიტერატურა, ხო მაგალითად, ხო ეს ფაკულტეტი ჩვენ თქვით რომ აერთიანებს სხვადასხვა პროგრამების მეცხოველეობა იქნება, სატყეო საქმე თუ ასე შემდეგ და რამდენად არსებობს ხო ქართულ ენაზე საკმარისი ლიტერატურა სახელმძღვანელოები? მოგახსენებთ ის ლიტერატურა რაც არის ქართულ ენაზე, ეს ლიტერატურა მთლიანად არის გავლილი ჩვენ პარტნიორებთან ერთად, ამერიკელებთან. ნაწილი ამ ლიტერატურის არის მათ მიერ ასე ვთქვათ აღიარებული როგორც კარგი ლიტერატურა, დანარჩენი ყველაფერი არის ნათარგმნი. ამერიკელების ლიტერატურა ჩვენ მიიღება აიოვას მიერ რეკომენდირებული ლიტერატურა ჩვენ შევისყიდეთ, თარგმნეთ ქართულ ენაზე, ნათარგმნია, ეს ყველაფერი არის ასახული სასწავლო პროცესში და დღეს სტუდენტები პირველ კურსზე სწავლობენ სრულად იმ ლიტერატურით, რითაც ასწავლიან აიოვას სახელმწიფო უნივერსიტეტში. და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, მე მინდა რომ ეს მოსახლეობამ სწორად გაიგოს, ჩვენ არ ვაკეთებთ კოპირებას ვინმეს პროგრამის. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რამ ხდება, ინტეგრირება საქართველოს ასე ვთქვათ გამოცდილების ჩვენი სასწავლო პროცესის და ამერიკელების. ხოლმე ეს ხდება როგორ უპირველეს ყოვლისა ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ სტუდენტმა მე შეძლოს სამუშაოს ბოლო აქ ადგილს. აქედან გამომდინარე ჩვენ გვაინტერესებს ბიზნესის დამოკიდებულება ამასთან მიმართ და ჩვენ ვაკეთებთ პროგრამებს ისე, რომ ვითვალისწინებთ ბიზნესის ინტერესებს, ქართული რეალური ეკონომიკური სექტორის ინტერესებს თვითონ პროგრამებში. ეს კარგად ესმის ჩვენ პარტნიორებს ამერიკელებს, ამიტომ ისინი თანახმარიან, რომ მსგავსი მოდიფიკაციები პროგრამების გაკეთდეს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს იქნება ყველაფერი აღიარებული ჩვენი პარტნიორების მიერ. ანუ ყველა კრედიტი, რომელიც იქნება ამ სასწავლო პროცესში მიღებული, იქნება აღიარებული მათ მიერ. რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვასწავლეთ ამერიკული აღიარებული სტანდარტით. ასევე მოტივაციის ასამაღლებლად რამდენადაც ვცი, გადაწყვეტილი გაქვს საკმაოდ ცნობილი ხალხის ჩამოყვანა პროფესორების მიერებს. უკვე მიმდინარეობს მოლაპარაკება ამ მიმართულებით. ქართველებიც არიან, თქვა უნდა იცოდეთ, საკმაოდ ძლიერი სპეციალისტები, სხვადასხვა წამყვან უნივერსიტეტში, სოფლიოში, მათთან შედგა უკვე მოლაპარაკება და ასევე ამერიკელ
იმ ნაწილმა უნდა აიცოდა თუნდაც ამ ფაკულტეტის შესახებ, არსებობის შესახებ, იმიტომ რომ ჩვენ ვახსენეთ, რომ პირველი ნაკადი ჩაირიცხა ჯერ მხოლოდ ხო 650 სტუდენტი, რომელიც უკვე სწავლობს ამ ფაკულტეტზე, რომ დააკვალიანოთ, ანუ როგორ როდიდან უნდა გააქტიურდნენ, როგორ ვთქვა, საიდან მიიღონ უფრო ამ მწურავი ინფორმაცია, რომ თადარიგი დაიჭირონ იმ ადამიანებმა, ვისაც ჯერ არ აურჩევია, ასე ვთქვათ, პროფესია. ეს არის ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, გზა. ქვეყდება ჩამონათვალი ნაიკის მიერ, ეროვნული ცენტრის მიერ, შეფასების ეროვნული ცენტრის მიერ, ჩამონათვალი უმაღლესი სასწავლებლებისა და პროგრამებისა, რომელიც არის ხელმისაწვდომი და იქ უნდა მოხაზონ თავისი მომავალი პროფესია. ეს არის ჩამონათვალში წელსაც იყო, გავაგრძელებთ შაშანას იყო ხოლმე, წელსაც იქნება ჩამონათვალში. და რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან ადვილი საშუალება იმისთვის, რადგან ეს მიმართულებები არის ძირითადად უფასო, როგორც გითხარით, 8 პროგრამიდან 7 ფინანსდება სახელმწიფოს მიერ. ეს არის ძალიან კარგი საშუალება ახალგაზრდებისთვის, რომ მიიღოს ხარისხიანი განათლება, არ ვიცი, საერთაშორისო სტანდარტის განათლება მიიღოს აქ თბილისში, ტექნიკურ უნივერსიტეტში. კიდევ ერთი სიახლე, რომელიც ასევე მინდა დღეს ამაზე ვისაუბრო, ეს ეხება მეორე პროექტს, რომელიც არის აგრარული, ეს არის საბუნების მეტყველო მიმართულებებით, საინჟინო მიმართულებებით, სან-დიეგო სახელმწიფო უნივერსიტეტთან ერთად, სამი უნივერსიტეტის ბაზაზე, ეს გახლავთ ტექნიკური უნივერსიტეტი, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და ილიას უნივერსიტეტი, ხორციელდება ახალი პროგრამა, რომელიც ასევე იღებს სტუდენტებს. პირველი ნაკადი შემოვა სექტემბერში და ესეც არის ძალიან კარგი რამ ჩვენი ახალგაზრდებისთვის, მათ ექნებათ საშუალება, რომ მიიღონ განათლება და ამ შემთხვევაში 4 მიმართულებით იქნება ეს შესაძლებლობა. 4 მიმართულებაში გაიცემა ამერიკული დიპლომი, სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის დიპლომი, ისევე როგორც ადგილობრივი ქართული დიპლომები. ეს არის პირველი ნაკადი, ჩვენ ვარაუდობთ, რომ დაახლოებით 500 აბიტურიენტი შემოვა წელს და ზოგადად ამ ბაკალავრიატის პროგრამაზე ისწავლის 2000 ბავშვი, ანუ 2000 კარგად მომზადებული ინჟინერი, ეს იქნება ის ციკლი, რომელსაც ავაწყობთ და იმედი გვაქვს, რომ მომავალში ყველა ეს პრობლემა, რომელსაც დღეს ვლაპარაკობთ, აგრარული მიმართულებით, სამშენებლო მიმართულებით, კონსტრუქციების მიმართულებით და ასე შემდეგ, ეს იქნება დაფარული ადგილობრივი კადრების მიერ. და კიდევ ერთი რამ, ეს არ არის მხოლოდ ადგილობრივი ინიციატივა, ჩვენ ვარაუდობთ, რომ რეგიონისთვის გახდება საინტერესო. დღეს უკვე გვაქვს მინიშნება იმისა, რომ თურქის სტუდენტები აპირებენ, ასე ვთქვათ, მონაწილეობას ამ პროგრამებში და ასე შემდეგ, აზერბაიჯანელი, სომეხი, ეს უნდა იყოს გახსნილი რეგიონისთვის და საქართველოს შეიძენს იმ ფუნქციას, რომელიც ჰქონდა მუდამ. ეს არის კულტურული და საგანმანათლებლო ცენტრი კავკასიისა და ალბათ ეს ტრადიცია გაგრძელდება. და ვიმედოვნებ, რომ ესეთი ინიციატივები ხელ შეუწყოთ ამ საქმეს. ანუ ის დაუბრუნდებოდი აგრარულ ფაკულტეტს. ეს მას მომცემთ და ვიტყოდი რა მიმართულებებია დღეს ამ ფაკულტეტზე, ეს არის აგრონომია, ეს არის აგროტექნოლოგიები, აგროინჟინერია, ღეწყე, ნიადაგის და წყლის რესურსების ინჟინერია, მეცხოველეობა, აგრობიზნესი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ამას ყველაფერს ახორციელებენ ქართველი პროფესორები. ვიცით, რომ ჩვენ არ ვყავს კადრები, არის ქართველი პროფესორები, რომელმაც გაიარეს შესაბამისი ტრეინინგი ამერიკელებთან და დღეს ყავს უფასოვანი 25 პროფესორი, რომელიც აი ამ დარგებში, ასე ვთქვათ, მოღვაწეობს და მათ მიერ არის შექმნილი სწორედ ეს პროგრამები, ზოგი არის მოწვეული სახით, ზოგი არის აკადემიური პერსონალი და ჩვენ ვაპირებთ მათთან ერთად თანამშრომლობას და ერთი კიდევ მნიშვნელოვანი რამ, ჩვენ არ აგვაქვს ვეტერინარია დღეს, მაგრამ სახელმწიფო ახლა ფიქრობს იმაზე, რომ ვინაიდან ხო ჩვენი პარტნიორები მოითხოვენ, რომ ვეტერინარია იყოს რეგულირებადი სპეციალობა და საქართველოს სტანდარტებით ეს არ არის რეგულირებადი, დღეს მიმდინარეობს ეს პროცესი, ჩვენ უკვე დავიწყეთ ზოოვეტის პროფესორებთან ერთად მუშაობა ამ საკითხზე, წელს უკვე ზაფხულისთვის იქნება შესაბამისი სამაგისტრო პროგრამები გაკეთებული, ხოლო სახელმწიფო თავის მხრივ, ეს არის სოფლის მეურნეობის სამინისტრო და განათლების სამინისტრო, ზრუნავენ იმაზე, რომ ეს გახდეს რეგულირებადი სპეციალობა, ანუ კიდე ერთი სპეციალობა დაემატება. მე ჩამოგითვალეთ 8 არსებული პროგრამა და თითო პროგრამაში არის დაახლოებით 3-4 მოდული, ან წარმოიდგინეთ თქვენ რამდენი
იმის სპეციალიზაცია იქნება ჩემთვის. ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გვინდა გითხრათ, რომ უპასუხეთ დღეს ჩვენ შეკითხვებს. ჩვენი სტუმრები იყვნენ არჩილ ფრანგიშვილი, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის რექტორი და აკადემიკოსი და ასევე გია შარვაშიძე, საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე. ამასობას ჩვენ ვაქნათ, გავიდეთ რეკლამაზე. გამიშვიდოთ, წარმატება უსურვებთ სტუმრებს, დიდი მადლობა და გავიდეთ რეკლამაზე, მალე დავუნდებით. დროებით დაგველოდეთ.